მცოდნეთა ნაწილს ყოფნის გამბედაობა რეცენზიაში თავისუფლად გამოთქვას მწვავე კრიტიკული შენიშვნები, რაც ხელოვანების მძაფრ რეაქციას იწვევს. მათგან განსხვავებით მუსიკათმცოდნეები თავს არიდებენ მკვეთრი შეფასებების გაკეთებას. ვიცით რა, ძალიან გულწრფელად რო გითხრათ. აი, არ ვწერ თუნდაც იმიტომ, რომ როცა დავწერე, არ ამგონია იმას რაიმე შედეგი გამოიღოს. და ვიცით, აი, მერე დგება საკითხი ასე. მე მქონდა ჩემი გადაცემის დროს, მაგალითად, რამდენიმე კრიტიკული აზრის შემთხვევაში ძალიან განაწყენებული ადამიანები წასულან გადაცემიდან. მე ვერ გეტყვით, რომ ხა ამას ვნანობ, მაგრამ როგორც ადამიანი, მიუხედავად იმისა, რომ ვცდილობ რაღაც შეფუთული ფორმით მივაწოდო ჩემი პოზიცია, ან ჩემი რესპონდენტის საშუალებით დაუფიქსირო რაღაც პოზიცია ვინმეს, ეს არის აი რაღაცა საოცარი დამოკიდებულება აქვს ამ ხალხს. და თუ თქვათ მე, რომელიღაც ქართულ ორკესტრს შევადარებ, თქვათ ბერლინის ფილარმონიულ ორკესტრს, ეს ამ ორკესტრი არ უნდა ეწყინოს პირიქით, უნდა გაუხარდეს, იმიტომ რომ თამასა მაღალია. ჩვენ ეს გვინდა რომ გვქონდეს და ჩვენ ამისკენ მივისწრაფვით და ჩვენ გვინდა რომ სწორედ ეს ორკესტრი იყოს ასეთი. ეს ზოგადად კეთილი სურვილი, ეს ბოროტი სურვილი არ არის და არც დაცინვა. მაგრამ თუ შემსრულებელი სცენაზე გამოდის და კრიმინალს ჩადის, ამ კრიმინალს ჩემ გარდა მინიმუმ 200 კაცი ხედავს, ვინც დარბაზში იყოს, ხო? მაშინ ნახევარი მუსიკალური სამყარო ვერ გადამეკიდება, იმიტომ რომ მანაც იგივე დაინახა და გარდა ამისა მაყურებლებიც ხედავდნენ ამ ყველაფერს. ნახე, თუ ნახევარი გადამეკიდება, ნახევარ შეიძლება გაუხარდეს, იმიტომ რომ მე მისი სათქმელი ვთქვი. იყო საშუალება დავუშვათ თავის დროზე არტეოგრამას არსებობის პროცესში გარკვეული მოვლენები გამეხილა, მაგრამ იქაც ადამიანები, რომლებიც არიან სტუმრად და ცდილობ გადაიყვანო იმ რელსებზე, რომ კითხო გარკვეული პოზიცია, აი რატომ იყო ის, რაც არ უნდა ყოფილიყო, საოცარი ოსტატობით ახერხებენ გადაუხვიონ შეკითხვას და არ გიპასუხონ. არ ვიცი ეს რა არის, ვერ გეტყვით რომ დავიწყებ კრიტიკული წერილების წერას, იმიტომ რომ რაც არ ამგონი ამის სურვილი მქონდეს. არც ერთ კრიტიკოს არ ხარი არავის ლანძღვა. კრიტიკა ლანძღვა არ არის, კრიტიკა არის შეფასება. მაგრამ დღეს ყველასთვის 90%-ისთვის საზოგადოების კრიტიკა არის ასოცირებული პირდაპირ ასოცირებული ლანძღვასთან, რაც თავისთავად არასწორი დამოკიდებულების ბრალია და არასწორი შეფასების თუ დაუფიქრებლობის მუსიკალური თუ ხელოვნებაში, ხელოვნების ამ სფეროსადმი, რომელიც პრინციპში არის აუცილებელი და ყველა ამბობს, რომ აუცილებელია, მაგრამ როცა პირადად მათ ეხებათ ეს ამბავი, თუ კი რაღაცა ოდნავ მაინც შენიშნა, მაშინვე მოდის წენა და ეს გასაგებია, მაგრამ ეს აუცილებელიც არის. ამ ბოლო ხანებში განსაკუთრებით დამკვიდრებული არის ფორმა, რომ არ შეიძლება მათზე ესეთი რაღაც კრიტიკული პოზიციიდან საუბარი არიღებს არც ერთი ადამიანი კეთილი ფორმითაც, აი ძალიან პოზიტიური ფორმით გამოთქმულ კრიტიკულ შენიშვნასაც. ეს არ ვიცი რა არის, ეს ალბათ უნდა აღმოიფხვრას აუცილებლად, ხმლის ამოღება და გალაშქრება გარკვეული მოვლენების წინააღმდეგ არის პრაქტიკულად შეუძლებელი, ხო? მოვლენა თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ამ მოვლენის შიგნით შეიძლება იყოს მთელი რიგი კრიტიკული სტატიები. მე მახსოვს მაგალითად, როცა ვერისუბნის მელოდიები დაიდგა, ქეთო და კოტე უფრო სწორად ჯერ და მერე ვერისუბნის მელოდიები, ამას საკმაოდ ესეთი მძაფრი კრიტიკული გამოხმაურება მოყვა. მეც ვიყავი ერთ-ერთი გადაცემის მონაწილე და იქ საკმაოდ ისე მე და ლაშა ჩხარტიშვილი ვიყავით, მახსოვს ერთად, ვისაუბრეთ. მაგრამ ეს იყო ჩვეულებრივი ჯანსაღი პროცესი, მე ვფიქრობ. მაგრამ დღეს, აი ყველაზე მთავარი რა არის, რომ თვითონ სხვადასხვა მოვლენის მონაწილე ადამიანებს უნდა ქონდეთ სურვილი, რომ მოისმინონ კრიტიკული აზრი, შეხვდნენ ამ კრიტიკულ აზრს გაგებით და არ ქონდეთ იმის შეგრძნება, რომ ისინი არიან აი ხელოვნების მეტრები უკვე და მათზე ლაპარაკი არ შეიძლება. Go!
სამი ხართ მიბრძანდით. მუსიკოსები თანხმდებიან, რომ კრიტიკა აუცილებელია, თუმცა იგი არ უნდა მოდიოდეს ჩასაფრებული, არა ობიექტური შეფასებისგან. იცით რა, მოდი ჯერ დავსვათ კითხვა, ვისთვის რა არის ჯანსაღი კრიტიკა. იმიტომ რომ მართლა ძალიან ხშირად მესმის შემსრულებლებისგან, რომ აი კრიტიკა საჭიროა და ობიექტურია და ლალალა. თუ კი მე ნახავ როდესმე შევხვდები შემსრულებელს, რომელიც იტყვის, რომ კი, რომელიც აღიარებს, რომ კრიტიკა მის მიმართ გამოთქმული იყო ჯანსაღი, მე ესეთი შემსრულებელი არ შემხვედრია ჯერ. მაშინ კი ბატონო ხელებს ავწერ და აღიარებ, რომ არ ვწდებოდი, როცა ვამბობდი, რომ ყველა ძალიან მტკივნეულად და ყველა ძალიან სუბიექტურად რეაგირებს შემსრულებელი, როდესაც კრიტიკა ეხება მას პირადად. მქონდა რამდენიმე დღის წინ ჩემ სტუდენტებთან ესეთი სემინარი, სადაც მათ წარმოადგინეს სცენაზე გასვლის დროს მღელვარების სხვადასხვა ასპექტები ჰქონდათ განხილული და ყველაზე საინტერესო გახლავთ ის, რომ საოცარი რამ დავაფიქსირე, ყველა მათგანი ლაპარაკობდა იმის შესახებ, რომ დარბაზში არაკეთილ მოსურნეების ხედან. და აი ეს არის, მაგრამ რასაკვირველია, არ არის ლაპარაკი გლობალურად, მაგრამ აი ვიღაცა მაინც არის დარბაზში ისეთი, რომელსაც არაკეთილი სურვილი. აი მე ვთქვი, რომ თუ თქვენ ამ ადამიანისთვის მღერით, ან უკრავთ, ჩათვალეთ, რომ ვერ დაუკრავთ და ვერ იმღერებთ, იმიტომ რომ არაკეთილ მოსურნეობის განცდა უკვე თავისთავად შენგან ნეგატიურ იმპულსებს უშვებს, ხო? ეს მე კიდევ ვიმეორებ, ეს არის განათლების პრობლემა, არასწორი აღზრდის პრობლემა. აქ ძალიან ბევრს აშავებს იგივე პედაგოგი, ვისთანაც დაუშვათ სხვადასხვა სპეციალიზებულ საგნებს გადიან ეს ბავშვები, იმიტომ რომ თუ ამათ პოზიციაში ბავშვობიდან ჩამოყალიბდა, სტუდენტობიდან ჩამოყალიბდა ის განცდა, რომ ვიღაცა დარბაზში იმიტომ ზის, რომ მისი რომელიმე დეტონირებული ბგერა დაიჭიროს, ის უკვე აღარ შეხედავს არავის ჯანსაღ კრიტიკას, არასოდეს ჯანსაღად. Una breve pausa per tutti. Questa sì, che è una vera e propria villania. Così dunque chi avviene si accoglie un artista. È così che si celebra quel bel canto. Ich weiß es nicht, ich kriege ganz selten. არ ვიცი, რას გრძნობენ მუსიკოსები შეფასებების კითხვისას. იშვიათად ხედავ პირდაპირ რეაქციას. ჩემი პირველი კრიტიკული წერილი ეხებოდა ლუიჯი ნონოს დიდი სიმფონიური ნაწარმოების შეუწყნარებლობის სიდიდ ჩანაწერს. მაშინ თვითონ კომპოზიტორი იღებდა მონაწილეობას. ძალიან დიდი ტექსტი გამომივიდა. უნდა დამეპატარავებინა და შემოკლებაში სკოლიოც მოყვა. ერთი კვირის შემდეგ ჩვენმა რედაქტორმა გამომიგზავნა მკითხველების შენიშვნები. როგორ შეიძლება და არ მიგეთითებინათ, რა ჩანაწერზე ჰქონდათ საუბარიო. დღემდე ერთადერთი რეაქცია ეს იყო, რომელიც ჩემამდე მოვიდა. იქ პირდაპირ არავინ არაფერს გეტყვის. რასაკვირველია, ახლობლები, მეგობრები გიფასებენ ტექსტს, მაგრამ თავად შემსრულებელი რომ გამოგეხმაუროს, ასე არ ხდება. თუ რაიმე საშინელება არ დაწერ. და არც არასდროს დავწერ ამას, რასაც პირისპირ ვერ ეტყვი ადამიანს. ეს როგორი შემსრულებელი კრიტიკოსი და რა სიტყვა, რა გინდა მისგან მიიღო? რომ მოეწონოს. მითხოვობ შენას ხო გაქვს შეფასების კრიტერიუმი, რომ თქვა კრიტიკოს ხარ, რას უნდა მიაქციოს ყურადღება, რა შეეთანხმები და შეარ ეთანხმები? არის ყველა სტატიიდან სტატიამდე სხვადასხვანაირია და ყველა კონცერტიდან კონცერტამდე ალბათ სხვადასხვა კრიტერიები არსებობს, ნაწარმოებებიდან გამომდინარე, რას უკრავ, როგორ უკრავ, ვის უკრავ, ხო? ამას ესე ერთი ორი სიტყვით ვერ იტყვის კაცი, მაგრამ ძალიან მიხარია ხოლმე, როდესაც სულ ერთია.
კითხილებში ვთქვათ, პოზიტიური ეს კრიტიკა თუ კრიტიკულია? თუ ეს ადამიანი ვინც წერს, მართლა ხვდება რატომ უკრავთ ამ ნაწარმოებს, რა იყო ამ ნაწარმოების, რა არის ამ ნაწარმოების შინაარსი, სული? ამ ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ხოლმე, რაც თანამედროვე მუსიკას შესრულებას ეხება. იმიტომ რომ ძალიან ხშირად ხდება, მართალი რო გითხრა დასავლეთშიც, როდესაც გონია რომ ადამიანი წერს რაღაცას, მაგრამ აბსოლუტურად სხვა რაღაცას წერს, რაც შენ განიცდი და რაც შენ ფიქრობ ამაზე და მაშინ ეს ყველაზე უფრო მეტად ძალიანაც კარგი რო იყოს და ძალიანაც საში რო აკავ და მაინც რაღაც უცნაური გზნობა გრშება, იმიტომ რომ გონია რომ შენ არ ახარ, შენზე არ წერს ან იმ მუსიკაზე არ წელს, რაც შენ უკრავდ. ძალიან მიხარია მაშინ, როდესაც კითხულობ კრიტიკას ან ჩემ კონცერტზე ან სხვის კონცერტზე და ხვდები, რომ ის ადამიანი, ვინც ამას წერს, საკუთარი ფოკუსი აქვს, საკუთარი ინტერპრეტაცია აქვს ამისი, მაგრამ მაგრამ ას ზუსტად ჩაწვა. როგორ არის, სარკე არის რა კარგი, როდესაც ეს ხვდები, რომ რაღაც აი რეკლა, მაგრამ ისე კი არა, ან კოპია კი არ არის შენი, ცოტათი სხვა რაკურსით რო შეგხედავს. რა, საერთოდ არა ვარ ესე ამ კრიტიკაზე რაღაცნაირად ესე ფოკუსირებული, რომ მაინდამაინც რო გითხრა, არც მაინტერესებს რას წერენ. ისინი ჩემთვის კი არ წერენ, ისინი წერენ იმათთვის, ვინც მუსიკოსები არ არიან და რო გააცნონ ეს ყველას ხალხს, რომ მე მგონი კრიტიკა სულაც არ არის მუსიკოსებისთვის. კი, თუ კაი კრიტიკაა და თუ საინტერესო აზრი არის და თუ ადამიანი მართლა შეძლებს რომ ჩაიხედოს, მაშინ შენთვის საინტერესო არის ამ სხვა კუთხით დანახული, გარე კუთხით დანახული შემოქმედება, ხო? ამ შემთხვევაში შესრულება თუ დაწერილი მუსიკას გულისხმობ. მაგრამ ისე ყოველდღიურ ცხოვრებაში, რა ვიცი მე, იცი რა, ესეც ისე ხშირად ხდება ამ კრიტიკების წერა იქ ჩვენ კონცერტებზე, რაღაც რომ უცებ გადაუფრენს, შეიძლება არც თუ იცი ვინც არის კრიტიკოსი და არც გაინტერესებს იმას, შეიძლება არც წაიკითხო. მართლა ეს უბრალოდ შეიძლება დოკუმენტაციისთვის იყოს საინტერესო და მეორე ან ნათესავებისთვის და მშობლებისთვის, რა ვიცი. მაშინ თუ ეს პრესა, მაგრამ თუ მუსიკის ცოდნე წერს ამას, რომ ყოველთვის მუსიკის ცოდნეები წერს, აბა ვის აქვს იმ უფლება, რომ მუსიკაზე დაწეროს არა მუსიკის ცოდნემ, ან და ხელოვნების, ხო, აქ არ ვიცი, მართალი გითხრა, არ ვიცი ეგეთი აქ როგორ ხდება, მაგრამ ძალიან დიდი არტისტების, ძალიან დიდი რეჟისორების გამონათქვამები წამიკითხავს, რომ არ კითხულობენ კრიტიკას ამიტომ. ერთი მხრივ შემსრულებელმა რა საკვირველია ყველაზე კარგად იცის მას, რა შეეშალა. მაგრამ ეს კრიტიკული წერილი მხოლოდ ამ შემსრულებლისთვის ხომ არ ეწერება? ეს იწერება აუდიტორიისთვის, რომელსაც პროფესიონალი აღუწერს
ამა თუ იმ მუსიკალურ ღონისძიებას, ხო? კრიტიკა წესით შემსრულებელზე იმდენად არ არის მიმართული, რამდენადაც ვთქვათ მაყურებელზე. კრიტიკა ცდება, რასაკვირველია ცდება და ჩვენ ვიცით ფანტასტიკურ მაგალითები ამის კარმენის, მაგალითად ან ტრავეტეს და ასე შემდეგ. მაგრამ მიუხედავად ამისა, შეიძლება ცუდმა კრიტიკამაც კი მოიყვანოს ძალიან ცუდმა კრიტიკა, ვთქვათ მაყურებელი თეატრში ან კონცერტზე და პირიქით პიარი გაუკეთოს თქვაც ამა თუ იმ შემსრულებელს. მეორე მხრივ ცოტა ეგოისტურად მიმაჩნია, ეგოისტურად კი არა, მეტის მეტად თავდაჯერებულად შემსრულებლის ის განცხადება, რომ ისეთ თუ არ კითხულობს, რაც მასზე დაწერეს. წესით შემსრულებელს საზოგადოებრივი აზრი უნდა აინტერესებდეს. უნდა, ნუ რაღაც არა გადარეული იყოს ამ საზოგადოებრივ აზრზე, მაგრამ პროფესიონალის შეფასება, საზოგადოებრივი აზრი მისთვის საინტერესო უნდა იყოს. მოდით ხანერად შემოვატრიალოთ საკითხი. შემსრულებელი კი არ კითხულობს არც იმ კრიტიკას, რომელშიც მას აქებენ. იმიტომ რომ შემსრულებლებს თავიანთ ბიოგრაფიებში სწორედ მოაქვთ ციტატები ამ გაზეთიდან, იმ გაზეთიდან, ამ ადამიანის, იმ ადამიანის. ესე იგი აქვს კრიტიკას მნიშვნელობა, ხო? მე მქონდა ერთი შემთხვევა, მაგალითად, ოღონდის მუსიკას არ ეხებოდა, რაღაცა უფრო ვიზუალთან იყო დაკავშირებული და იყო ანონიმური იყო ეს წერილი და უბრალოდ ფაქტიურად ერთი პატარა დეტალის გამო ხელახალი გადაესვა მთლიან კონცერტს, ასე ვთქვათ, თუმცა ხა არავის არაფერი არ დააკლო ამან, მაგრამ თვითონ აი ეს ტონი, ვთქვათ, რაც მიღებულია ზოგადად დღევანდელ მედიაშიც, საზოგადოებაში ხშირად ტყოპონენტები ერთმანეთს ხანდახან პირად შეურაცხყოფით მიმართავენ. რაღაც ეს ხო არ არის აუცილებელი მარტო მუსიკასთან იყოს დაკავშირებული, თუნდაც პოლიტიკაში ავიღოთ, ხო? იქაც ხო შეიძლება მიუთითო რაღაცა ძალიან კეთილშობილურად და მშვიდობიანად დაამთავრო ეს ურთიერთობა. ანუ არ გულისხმობ კერძოდ მუსიკალურ კრიტიკას, ზოგადად კი კრიტიკაზე მაქვს ლაპარაკი, მაგრამ იქ ყველგან უნდა იყოს. ეს არის ლაკმუსის ფურცელი, რომელიცაც შენ აგებ, ვითარდები, სიახლეებს იძენ და ასე შემდეგ. კრიტიკოსმა არ უნდა გამოიყენოს სიტყვა, რომ მე ვარ კრიტიკოსი და ამიტომ გაიზიარეთ, ან არ უნდა გამოიყენოს ეს ფარად, არამედ მან უნდა გამოიყენოს ის ინფორმაციულობა და მისი მსაუბრობა. როდესაც კრიტიკოსი მაგალითად მუსიკის კონკრეტული ჟანრის შესახებ დაწერს კრიტიკას და ეს იქნება უარყოფითი, მან არგუმენტირებულად უნდა ასახოს თუ რატომ არის ეს. თუ ის დაეყრდნო კონკრეტული ესთეტიკას და მის საკუთარ ხედვას, რომელიც არ არის შესაბამისობაში იმ ეპოქასთან, მაშინ ის არის თითეული ადამიანის, ანუ ინდივიდუალური კრიტიკა. საერთოდ ხელოვნების კრიტიკა ძალიან რთული სფეროა. ამიტომ არიან ხოლმე განსაკუთრებით უცხოეთში ადამიანები, რომელსაც ენდობიან და მათ მოიპოვეს ეს ნდობა, ამიტომ მათი კრიტიკა არის ძლიერი. მათ შეუძლიათ ახალგაზრდა ადამიანის ბიოგრაფია შეცვალონ, ან გაანადგურონ, ან პირიქით ხელი შეუწყონ. Ну, რაც არ ვარგა იქ კი არის, რომ ხაზი უნდა გაუსვა, იმიტომ რომ ეს მაინც ხელოვანის ფსიქიკაზია დამოკიდებული. იმიტომ ვამბობ, რომ ზოგი იმდენად ამბიციურია, რომ არავისი აზრი მისთვის საინტერესო არ არის. ზოგჯერ მითუმეტეს თანამედროვე ხელოვნებაში და თანამედროვე მუსიკაში, როდესაც სიახლეები შემოგაქვს, უბრალოდ კრიტიკა არიღებს ამას. ესეთი ვარიანტი შეიძლება იყოს და მე გავიდეს წლები და უბრალოდ ეს იქცეს რაღაცის საფუძვლად. ხა ესეთი შემთხვევები იყო კარმენი ბოლოს და ბოლოს ვაგნერის შემოქმედება და ამდაგვარი ბევრი ნიმუში შეგვიძლია მოვიტანოთ. როდესაც კრიტიკა დააყრდნობილია ინფორმაციულობას, მაშინ რა თქმა უნდა ხელოვან შეიძლება ეს ეწკინოს, მაგრამ ეს არის სხვა რამ, უცხოეთშიც წკინთ, მაგრამ კრიტიკა უნდა იყოს დაფუძნებული აბსოლუტურ ინფორმაციაზე. რატომ ვაკრიტიკებ?
თუ არ ყოფილით ვაკრიტიკებ, უნდა დავასაბუთო, სამწუხარო დასაბუთება არ ხდება. მე რაც ბიოგრაფიამ აქვს საქართველოს მოღვაწეობის, იქ დასაბუთებული კრიტიკა არ ხდებოდა. მაგალითად, შემიძლია ვთქვა ნაწარმოებები, რომლის კრიტიკაც საქართველოს სამწუხაროდ ვერ იქნება. ტრადიციული ფორმით თუნდაც ძველი ნაწარმოების შესრულების კრიტიკოს საქართველოს ვერ იქნება, რადგანაც სამწუხაროდ ესეთი ტიპის განათლება ამ სფეროში არ ყოფილა. რაც შეეხება თანამედროვე მუსიკის კრიტიკოსებს, აქ შეიძლება უფრო უკეთესად არის მდგომარეობა, მაგრამ აქაც არის ძალიან დიდი, ჩემი აზრით, დიდი პაუზა შუაში, ან არ არსებობს ის შემფასებელი შესაბამისი დონის, მე ვიტყოდი. ვის მიმართაც არის ღვარძლი და ესეთი კრიტიკა, აგრესიული კრიტიკა, თავისთავად შიგნით ნაწერში იგრძნობა. ელემენტარულად ის კი არ ამბობს თქვათ, რომ აი კარგი იქნებოდა, რომ ესე გაკეთებულიყო, აი აქ რაღაცა, ანუ რბილი ტექსტი ესე გველსა ხვრელით ამოიყვანს, ენად კვილად მოუბარიო, ჯერ კიდე რუსთაველმა თქვა. აი ესე რომ დაწერონ, არავის არ მოეჩვენება, რომ ის ღვარძლიანია, პირიქით დაფიქრდება. მაგრამ როდესაც მხოლოდ იმ საკითხებს უსვამ ხალხს, რომელიც არის ცუდი აი ამ მოვლენაში და არ უპირისპირებ რა არის კარგი, რა თქმა უნდა, ის თავისთავად ტოვებს ისეთ ფონს, რომ ესე იგი ვაფშე არ ვარგა. უკაცრავად საერთოდ არ ვარგა. ხო? ნაწარმოები. რომ ამბობ, ეს კარგია, აი ეს უფრო უკეთესი იქნებოდა, რომ ეს ასე გაეკეთებინა, ჩემი აზრით. ეს უკვე შენ კეთილ საქმეს გიკეთებს და ამას ეს აზრი აქვს, იმას ის აზრი აქვს, იქნებ მართალია. მაგრამ როცა გეუბნა, ეს არ ვარგა, ეს არ შეიძლება. ხელოვნებაში კი არა, ცხოვრებაში ყველაფერი შეიძლება. და მითუმეტეს ხელოვნების ნიმუშმა ვის რა უნდა დაუშავოს ამ ფსიქიკაზე, ან მითუმეტეს ჯანმრთელობაზე, ან სიცოცხლეზე, ხო ის თავის სიცოცხლეს განაგრძობს და ხო შეიძლება იყო ცოტა მომიერი, იმიტომ ეს ადამიანები იმხელა ენერგიას დებენ, წლები სჭირდება ზოგჯერ რაღაცის შექმნას და ერთ ფურცელზე შეიძლება სულ ყველაფერს ხაზი გადაუსვა. ეს რა თქმა უნდა თავისთავად აგრესიას გამოიწვევს. კრიტიკოსები არ შემდგარი მუსიკოსები არიან და რასაც წერენ, მათი კომპლექსების გამოვლინებაა. საინტერესოა, წერენ თუ არა მოქმედი მუსიკოსები კრიტიკულ წერილებს? რა თქმა უნდა, შემიძლია და დამიწერია კიდეც. დამიწერია კარგიც და იქ რაღაცა, ანუ აი, რასაც ვისურვებდი. როცა შენ ამბობ, რომ ჩემი აზრია, მაშინ უფრო მოკძალებული ტონია. და ამას ბატონი დევილი გვასწავლი და სხვათა შორის, რომ არასდროს არ უნდა იყო აგრესიული და ყოველთვის უნდა აი ეს დაარბილო ეს სათქმელი. რომ სწორედ არატკინო გული, არ იყოს ეს აგრესია გავრცელებული სხვა პირების გან მერე შეიძლება არ გინოდეს, მაგრამ ვიღაცები უკვე ამას აიტაცებენ სხვა ტონით და ასე შემდეგ. ამიტომ ბატონი დევილი არ უთნოვი ჯინჭარაძე, რომელიც ამ საგანსაც ასწავლილა ჩვენთან და ისედაც არჩეულები მეცნიერი იყო, აი მინდა სწორედ ამ კუთხით მოიხსენია და თუ ასე გააგრძელებენ, ძალიან კაი კრიტიკა გვექნება. მუსიკა ყველაზე ესეთი ტიპის ხელოვნებაა, რომლის შედეგები საუკუნის შემდეგ, ასწლეულების შემდეგ უფრო ნათლად და მკაფიოდ ჩანს, ვიდრე დაუშვათ თანამედროვე ყოფაში. მაგრამ მე მაინც მიმაჩნია, რომ დღეს მუსიკის ცოდნების ყურადღების მიღმა არ შეიძლება დარჩეს არცერთი დადგმული სპექტაკლი. მე გულისხმობ საოპერო სპექტაკლს. არ შეიძლება ყურადღების მიღმა დარჩეს არცერთი სიმფონიური მუსიკის კონცერტი. მაგრამ
საბოლოოდ მაინც მივდივარ იმ დასკვნამდე, რომ ძალიან დიდი წილი ამ შემთხვევაში სუბიექტური პოზიციების არის ხოლმე და ამიტომ ალბათ იკავებს ბევრი ადამიანი თავს კრიტიკული აზრის გამოთქმისგან. ადამიანებმა უნდა გაბედონ და წერონ. როდესაც ვუნებით, რომ შენ ხო მუსიკოსი ხარ, შენ ხო კრიტიკა იმიტომ გინდა, რომ ვიღაცამ თავისი შეხედულება დაწეროს და მერე შენ წაიკითხო, ან გაიზიარო, არ გაიზიარო. მოდი და შენ თვითონ დაწერე. კარგად დაწერ, თუნდაც დაწერ, მნიშვნელობა არ აქვს. შენ დაიწყე, შენ გააკეთე. აქ ყველა მაშინა უკანიღავს ისე, რომ მე შემსრულებელი ვარ და მე ეს არ მევალება და მე ამის კომპეტენცია არა მაგ და ასე შემდეგ. ასე არ არის. დიალოგში, კულისებში, კონსერვატორიაში, ქუჩაში ხო ყველა აფასებს ისედაც. უბრალოდ ფორმის მიცემა ჭირდება ამას. და ამის გაკეთება არავის არ უნდა. და ყოველთვის მუსიკის ცოდნეებზე გადმოდის ხოლმე მთელი ეს ცოდვა. მაგრამ როგორც კი მუსიკის ცოდნე რაღაცას დაწერს და თავის შეფასებას გამოთქვამს, მაშინვე იწყება ლაპარაკი, რომ ან დაბოღმილია, ან არ შემდგარი შემსრულებელია და ასე შემდეგ. შემსრულებელი საზოგადოება უნდა ჩამოყალიბდეს, რას ითხოვს კრიტიკოსისგან, ოღონდ გულწრფელად რას ითხოვს და რას მიიღებს იგი კრიტიკოსისგან. იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერი წინადადება მაშინ სადაც არ უნდა დაიწეროს, აღქმული იქნება სუბიექტურად. It hurts watching you get what you don't deserve. I tell myself you don't belong in this rough life. You should have a part. Have a perfect world. You're too gentle and much too quick to forgive. Every slide though you've ever been dealt, well, who knows if the world will ever deserve you. You should have a up.